Ხალბატონ მანანა და მაინც რაზე წყდებათ გული? გული მწყდება რაზე? გული ბევრ რამეზე მწყდება. გული მწყდება იმაზე, რომ საქართველო რაღაცა იცვლება ნელა. ხალხი იცვლება. გარემოც იცვლება, ყველაფერი იცვლება. რაღაცა გული მწყდება იმაზე, რომ იკარგება ეს საუკეთესო ტრადიციები. Გამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ. ეხლა ძალიან ცუდ სცენას შევეს არის ორი ქალბატონი ერთმანეთს ეჩხუბებოდა. რაღაცა მეთქინული იმიტომ, რომ ადრე ალბათ ეს არ მოხდებოდა. ეხლა რატომღაც ხალხი არის ძალიან განერვიულებული.
აგრესიული. რაღაცა წუხი, ყოველას თავის გაჭირვება, მეტყობა და ამ გაჭირვება მომდენად გაუხუჭა ყოველას ხასიათი და ნერვები, რომ ერთმანეთს პატივს აღარცევენ და ძალიან წუხდა ამაზე. Да мне рама интересует. Ну то адре арико эти ситуации. Мне адре არ შევსრებია თავს რაღაცას. Ара ეს. Ეს ხო არ გრძელდება мамებისა და შვილების ბრძოლა, რომელიც ტრადიციულად გრძელდება საერთოდ, ხო, თაობეთა შორის. ეჩიტრაშია საკმე, ყველა ერს აქვს თავისი ტრადიცია. ის ტრადიცია თუ არ შეინარჩუნე და შენ შვილებს, შვილიშვილებს და თაობებს არ გადაეცი, მაშ რისთვის შეიქმნა ის საუკეთესო ტრადიციები? ერთმანეთს მისი ყვალი პატივისცემა, უფროსი უცხოსობა, დედაშვილობა, მამაშვილობა, დაძმობა. მაშინისთვის იყო ეს ყველაფერი. ეს ყველარი გამოყოლებული ეს ბრძენმა ხალხმა მოიფიქრა და მოიქმნა ეს ტრადიციები და მოდის საუკუნეები. სამწუხაროა, რომ ეს ტრადიციები ნელ-ნელა კარგავს თავის ძალას. ძალიან წყდება, ნამდვილად წყდება, იმიტომ რომ საქართველო არის ერთი დიდი ოჯახი და ოჯახის წევრები ერთმანეთს უპატივისცემენ, ექცევიან ხშირ შემთხვევაში. მე არ მიდგა ასეთს, რომელიც სიყვარული და უყვარელი რაღაც გამტანიანობა უნდა იყოს, ერთმანეთს გატანა უნდა იყოს, რაღაცა ერთმანეთის დაფასება უნდა იყოს. აი ეს დაფასება დაკარგული, რაღაც ადამიანმა ფასი დაკარგა. გიყვართ ყვავილები, ქალბატონო? ყვავილები როგორ არ გიყვარს? ნამდვილად გიყვარს, განსაკუთრებით აი ესეთი ლამაზი ყვავილები, ესე მინდვრის ყვავილები როა შერეული გიშდები აი კომპოზიციაზე. ძალიან მიწყვის ყვავილები. მინდვრის ყვავილები. კიდევ რა გიყვართ? ზე. რა მიყვარს? მიყვარს სიცოცხლე. აი, მე უნდა ვეთქვა. სიცოცხლე მიყვარს. ბედნიერება, როცა ცოცხალი ხარ ადამიანი, დილას რო გაახალ თვალს და ხედავ რომ ცოცხალი ხარ, ჯანმრთელი ხარ. ზეამოდის, ცალამაზია, მოწმენდილია. გაიხედავ შენი ახლობლები ყველა ჯანმრთელად ბედნიერად არიან, ახლობლები კარგად არიან, ამაზე მეტი ბედნიერი ხარ. ეს არის დიდი ბედნიერება. ქენის აზრის სიკეთე რა არის? ცოტა რაღაც ის მომდის რა. სიკეთე ეს არის, ჩემთვის სიკეთე უნდა იყოს უანგარო. სიკეთე რომელიც შეგნებულად კეთდება, ის სიკეთე მე ვფიქრობ, რომ არის რაღაც მიზნობრივი და ანგარებიანი არის სიკეთე. სიკეთე უნდა ხდებოდეს უცებ მოულოდნელად, იმიტომ რომ როდესაც გეგმავ სიკეთეს, მაგას რა ფასია, არანაირი ფასია რა არის მაგას. და სიკეთეც ეს არის ერთგვარი გრძნობა, რომელიც ყველა ადამიანს არ გააჩნია, მე ვფიქრობ. მე ბევრჯერ ვაკვირდები რაღაც სიტუაციებს გარშემო, რაც ხდება, ვინც აკეთებს სიკეთეს, ვინ არ აკეთებს სიკეთეს. სიკეთეს ვერ დააძალებ ადამიანს. სიკეთე თვითონ უნდა მოდიოდეს, თვითონ უნდა უნდოდეს ადამიანს. ადამიანის სულში უნდა იყოს, ადამიანის ბუნებაში უნდა იყოს სიკეთის გრძნობა თვითონ, რომ სხვა ადამიანს გაუკეთოს სიკეთე. და ყველაფერთან ერთად სიკეთე არის ნებაყოფლობა. აქ არ შეიძლება განიკითხო და ვინმეს დაავალდებულო, რომ გამიკეთოს სიკეთე, არავითარ შემთხვევაში. თუ ადამიანს სიკეთე უნდა, მას თქმა არ ჭირდება, ის ისედაც გააკეთებს უთქმელად, ის ისედაც გაუწოდის ხელს ადამიანს, რომელსაც ჭირდება მისი დახმარება და მე უდიდეს პატივს ვუწევ ადამიანს, რომელსაც გააჩნია სიკეთის გრძნობა. მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემს გარშემო არიან ძალიან ბევრი კეთილი ადამიანები, რომლებსაც დიდი სიხარულით უნდა ეს დახმარება. ეს ბედნიერება, მაგრამ თუ საშუალება არ აქვს და საკმაოდ ვერ მოახერხებ იმის გაკეთებას, რისი გაკეთებაც გინდა გულით, მაგრამ აი სიტყვიერი დახმარებას თანაგრძნობაც, ეს არის ძალიან დიდი სიკეთე, როდესაც ადამიანს სულიერად უჭირს და შენ მას შენი სიტყვებით, შენი რაღაც გრძნობით, შენი თანაგრძნობით, შენი გვერდით გომით შეუმსუბუქებ ცოტას მაინც მდგომარეობას. ესეც ძალიან დიდი სიკეთეა. ეს არის სიკეთე ჩემთვის. და მაინც სიმღერა. სიმღერა რა არის თქვენ? თქვენ ცხოვრებაში. ვინ არის, რა არის სიმღერა? სიმღერა. სიმღერა არის ჩემთვის დედოფალი.
რომელსაც ჭირდება ძალიან დიდი გაფრთხილება, ძალიან დიდი მოწწება, ძალიან დიდი თაყვანისცემა. სიმღერა ეს არის ისეთი გრძნობა, ისეთი გრძნობაც არა, სიმღერა არის ადამიანის მამოძრავებელი ძალა. სიმღერას აქვს უდიდესი ძალა. სიმღერა შეუძლია ადამიანები განკურნოს სულიერად. სიმღერა შეუძლია სულ ცოტა ხნით მაინც დააბიწყოს თავის ჭირვარამი და აი გადაიყვანოს არაჩვეულებრივ ზღაპრულ მუსიკალურ სამყაროში. სიმღერის გარეშე მე ვერ წარმოვიდგენია საერთოდ ცხოვრება თუ შეიძლება, იმიტომ რომ უდიდესი საჩუქარი დიდი კონცერტია ხილარმონიაში. ა დღეს არის. დღეს არის. გამომიარე ცოტა რა. ძალიან კარგი. მიყვარს. ჩვენიერი ხონია. რამე კითხვა სხვა და უსვეთ ხალხს. აიმე. რა კითხვა უნდა დაუსვა ამ ანგელოს, ამ უსაყვარლეს ქალბატონს, უნიჭიერეს და ეპოქას ჩვენი ქვეყნის. ჩვენი ისტორია ჩვენი ქვეყნის. ეს პირველად სცენაზე დადგა, ეს იყო არ ვიცი რა ჯერი თაობის სენსაცია. არ დამავიწყდება თქვა რა, მაგრამ ხმა გაუშვა ეს იყო აბიც. ყველას გიყვარს, გიყვარს და მინდა ესეთი ლამაზი იყოს თემი ცხოვრება. და გაალამაზე ჩვენი ქვეყანა, გაალამაზე ჩვენი ქვეყანა და წარმატებას ჩემო საყვარელო. წარმატების დროებით, დროებით კარგად იყავთ. გადავაჩინე პროგრამა კამერული კონცერტი ისეთი რომ აი ცოცხლად რომ ხერხებ და ცოცხლად რომ ძალიან კარგი მე ძალიან ხილავს და რაც მაგრამ ის საღამო ჩვენ გავაკეთეთ კი ბატონო კარგი მე გელოდებით მაშინ გავწევთ ჩვენ დაგირეკა აბა დროებით აბა დროებით გავაცილებ მანქანამდე მანქანას არ გადავივი არ მინდა გაცილებ Yeah.
ცეკვა პირველი ცეკვა მახსოვს მე დანოგოც ველი როგორ გვათროკდა მაშინ როგორ გვათროკდა მაშინ როგორ გვათროკდა მაშინ ის მელოდია ნა